Сахалхо фронтис лидерма пресконференция гамарта Нодар Натадзис ганцхадебит полициис мхридан Сахалхо фронтис офисзе тавдасмада шенобидан партиис цевробис залис мери методит гаквана мзаддеба. Сакме ехеба Пушкинис швичи мдебаре политикури партиис офис ромелиц 1992 წლიდან мудмиви ордени сапуцвалзе Сахалхо фронтис сакутребас წარმოადგენს. Партиис адвокати Малхас Батарая мохтар фактс хелисфлебис мхридан Сахалхо фронтзе мори гзецола дафасებს. Ეს არის პოლიტიკური დევნა. ჩვენი პარტია, სახალხო ფრონტი, არის ერთ-ერთი ოპოზიციური პარტია, ეკუთვნის არა ყალბ ოპოზიციას, რომლის ბევრი წარმომადგენელი იცით, არამედ ნაბილ ოპოზიციას, და ჩვენ გვაქვს სავსებით მკაფიო ფორმულირება, არსებული ხელისუფლების და არსებული პოლიტიკის დასახასიათებლად. საქართველოს სახალხო ფრონტმა, რომლის ოფისი მდებარეობს თავისუფლების მოედანზე, პუშკინის ქუჩა 5-7 ნომერში, მეორე სართულზე, მიიღო პოლიციისგან შეტყობინება ოფისის დაცლის შესახებ შინაგან საქმეთა მინისტრის 757 ბრძანების საფუძველზე. წინააღმდეგ შემთხვევაში, ესე იგი, პოლიცია განახორციელებს მის იძულებით გამოსახლებას.